გამარჯობა, მე მარი ვარ და დღეს გესაუბრებით ფილმზე Bad Times at El Royale, ან ქართულად სასტუმრო El Royale. ფილმი Drew Goddard-ის გადაღებულია და მთავარ როლებს Jeff Bridges, John Hamm, Dakota Johnson, Cynthia Erivo, ალბათ Louis Pullman და Chris Hemsworth-ი ასრულებენ. საკმაოდ რთული აღსაწერია ფილმის მოკლე შინაარსი. ორი სიტყვით, პერსონაჟების ერთობლიობა სხვადასხვა მიზეზით აღმოჩნდება სასტუმრო El Royale-ში, რომელიც კალიფორნიისა და ნევადის შტატების საზღვარზეა. თვითონ ფილმის ვიზუალმა Paul Thomas Anderson-ის Inherent Vice გამახსენა. მიუხედავად იმისა, რომ სულ არ მახსოვს კარგად ეს ფილმი, შინაარსითა და სტრუქტურით კი Tarantino's Hateful Eight მომაგონა, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ რომელიმე ამ ფილმზე უკეთესია. ისტორია საინტერესოდაა წარმოჩენილი, თითოეულ პერსონაჟს აქვს დათმობილი საკმარისი დრო გასაცნობად, ეგრეთ წოდებული ფლეშბექების გამოყენებით. პერსონაჟების წარსული ერთგვარ თავებადაა დაყოფილი, და თითოეულ მათგანს აქვს ერთი მიძღვნილი. კონსიერჟის ისტორიის ფლეშბექი ცოტა უადგილოდ მეჩვენა და მესამე აქ ტემპს უკარგავს და აფერხებს, მაგრამ ზოგადად წარსულის ჩვენების ეს ტექნიკა ფილმს მოუხდა. ძალიან საინტერესოა რამდენიმე სცენის პრეზენტაციის სტილი, მათ შორის Cynthia Erivo's პერსონაჟის სიმღერის მეცადინეობა კარგადაა საუნდტრეკად გამოყენებული და ზოგადად ფილმს კარგი საუნდტრეკი აქვს, თუმცა ამ პერსონაჟის სიმღერებიდან ერთ-ერთის შემოკრება მაინც შეიძლებოდა, მე თუ მკითხავთ. ფილმის ძირითადი დადებითი მხარე პრეზენტაცია და სცენარია. მე პირადად ძალიან ჩართული ვიყავი თითოეული პერსონაჟის ცხოვრებაში, მესმოდა მათი მოტივაციები და ვისი ამონა მათი გადაწყვეტილებებისა და ისტორიების ჩემთვის გამოცნობის მცდელობით. მიუხედავად იმისა, რომ განსაკუთრებულად განმაცვიფრებელი სცენაში არაფერია, მაინც არის მოვლენათა განვითარებაში რამდენიმე სიურპრიზი. ყველა მსახიობი ძალიან კარგად თამაშობს, განსაკუთრებით Jeff Bridges, რომელიც როგორც წესი ყველგან მომწონს, თუმცა შეიძლება ეს გემოვნების ამბავიცაა. ასევე აღსანიშნავია Cynthia Erivo, რომელიც აქამდე მგონი არცად მინახავს, ან თუ მინახავს არ დამახსოვრებია. ძალიან კარგად თამაშობს და თუ თვითონვე მღერის, bravo. შესანიშნავად არის Chris Hemsworth-ის შერჩეული თავისი როლისთვის და ფანტასტიკური და უაღრესად სახალის ვარ მისი შესრულების ყურება. იდეალური კასტინგია მისთვის ეს პერსონაჟი, ნუ ჩემი აზრით. ყველა სხვა დანარჩენი მსახიობი ძალიან კარგად თამაშობს, თუმცა მე ამ სამის გამორჩევა მომინდა, რაც შეეხება უარყოფით, სადგან მსახიობებზე ვლაპარაკობდი, აქვე აღნიშნა, რომ დაკოტა ჯონსონის პერსონაჟი ფილმის დასაწყისში ზედმეტად სექსუალური მანერებით მოქმედებს, რაც ალოგიკური ხდება მისი წარსულისა და მოტივაციის გაგების შემდეგ. ჯონ ჰემის პერსონაჟს საინტერესო პროფესია აქვს, თუმცა მის წარსულზე ბევრს ვერაფერს ვიგებთ და მისი სასტუმროში ყოფნისთვის მოტივაციაც ბუნდოვანია, თუმცა შეიძლება რაღაც მნიშვნელობები ვერ შევამჩნიე და ფილმის მეორე ნახვის შემთხვევაში უფრო ნათელი გახდეს მისი ყოფნის მიზეზი. ასევე როგორც თქვი, მესამე აქტი ცოტა უადგილო იყო, თუმცა სიმართლე თქვა, არ ვიცი სხვაგან სად შეიძლებოდა ამ სცენის ჩასმა, რადგან ხვდები რა ეფექტის მოხდენა უნდა და ამით მაყურებელზე რეჟისორს. ერთ-ერთი ბოლო სცენა დიალოგი ფილმში თითქოს ძალიან გაწელილია და თუ ნახავთ ალბათ მიხვდებით რომელზეც ვამბობ, თუმცა სპოილერების თავიდან აცილების მიზნით არ ვიტყვი კონკრეტულ რომელ სცენაზე ვსაუბრობ. ჩემი საბოლოო შტაბეჭლება ძირითადად დადებითია და ფილმში არის ვიზუალური იუმორის ელემენტებიც, რასაც ძალიან მოფასებ. მომწონს ფილმში რეჟისურა, ვიზუალი, ფერები, სტილი, ისტორიის ნანალა, გამხელის ტექნიკა, მსახიობები და სცენარი. კინოთეატრი პოზიტიური შტაბეჭლებით დავტოვეთ, რაც უფრო მეც ვფიქრობ, მით უფრო ვწმუნდები, რომ რეჟისორსა და სცენარის ავტორს Drew Goddard-ს სწორედ თავისი ხედვის გადმოცემა უნდოდა და ეს მოახერხა კიდეც. რაც შეეხება რეკომენდაციას, რთულია კონკრეტულად ვინმეს ურჩიო ამ ფილმის ნახვა. გაითვალისწინეთ, რომ ეს არ არის action ფილმი, Bad Times at El Royale 2 საათი და 20 წუთი გრძელდება და კარგი თვალყურის დევნება სჭირდება. ჩემი აზრით ყველაზე ლოგიკური და შესაბამისი რეკომენდაცია ჩემი მხრივ იქნება, რომ ნახოთ ფილმის ტრეილერი და თუ ეს სტილი და ისტორია დაგაინტერესებთ, მაშინ წახვიდეთ ფილმის სანახავად. სულ ესაა, დიდი მადლობა ყურადღებისთვის როგორც ყოველთვის და მომავალ შეხვედრამდე. ბაი! რატო ესე სიმღერით? ბაი!